ნებისმიერ დღეს ეს ხუთშაბათია თუ პარასკევი რაღაც მცირე თუ დიდ განსაცდელში მოხდე და აი იქ აღმოჩნდება იმ კვირადილის ის 3 საათიანია თუ 2 საათიანი მადლი რომელიც ჩვენ განგიქარვებს ყველაფერს და ამას შენ იგრძნო წმინდა ბასილი დიდი ამბობს საოცარ სიტყვას ესე იგი როგორც მორი ისე რომ იდო ტაძარში ანუ რას ნიშნავს როგორც მორი რომ შენ შეიძლება არ გესმოდეს ღვთის ხმა არ გესმოდეს გალობლების ხმა წიგნის მკითხველის ხმა მაგრამ შენ იდო როგორც მორი ტაძარშიო მაინც რას შეადარა ადამიანიო რომ შევიდესო საკმევლის სივრცეში ეს მაღაზია თუ სადაც საკმეველი მზადდება მაგრამ არ იყიდოს არ წამოიღოს და სუნი გამოხვებაო ესეთი მადლი გამოხვება იმ ადამიანს რომელიც თუ გინდ მორივით იდოს წირვაზე წარმოიდგინე მაგარი რაღაც წარმოიდგინე აი ნებისმიერი რამ წმინდა არისო წმინდა გაბრიელ აღსარებელი და სალოსი ამბობს მეტანიას რომ გააკეთებ იატაკზე მტვერის ნასახიც რო ნახო იქაც კი მადლი და ანგელოზებითაა სავსეო როგორ შედარებას აკეთებს თავის სტილში აკეთებს მამა გაბრიელი აი სალოსურად აღსარებულად რომ იატაკზეო რომ მტვერი ნახო იქაც კი ანგელოზებია ისიც კი გიყვარდესო აი ეს მადლი შემდგომ მიყვება მთელი კვირის